საქართველოს 19 წლამდელთა ნაკრებმა 2016 წლის ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ციკლი მარცხი დაიწყო. მიხელ მესხის სახელობის სტადიონზე გამართულ შეხვედრაში ვასილ მაისურაძის ფეხბურთელები ანგარიშით 0-3 დამარცხდნენ. თამაშის სამივე გოლი ნაკრების კარებში პირველივე ტაიმში გავიდა. ანგარიში რისაბრუსესმა მატჩის 34 წუთზე გახსნა. პირველი ტაიმის დასრულებამდე ქართველმა ფეხბურთელებმა მეტოქის საჯარიმოში რამდენჯერმე დაარტყეს, თუმცა უშედეგოდ. უელსელებმა საქართველოს ნაკრების კარებში კიდევ 2 გოლი გაიტანეს. მეორე ტაიმში კი გარდატეხა შეუძლებელი აღმოჩნდა. Tamashis shemdgom gamartul preskonferentsiaze nakrebis 19 წლამდელთა მთავარმა მწვრთნელმა გუნდის წაგება ძირითად დაცვის ხაზში დაშვებულ შეცდომებს დაუკავშირა. Სპეციალისტის აზრით ქართველ ფეხბურთელებს საკმაოდ ორგანიზებულ მეტოქესთან ჰქონდათ საქმე. Ვაჯობე სათამაშო უპირატესობით ვერ ვიტყვი, მაგრამ საკმაოდ ისეთი გუნდი იყო რა, გოიტყვიან დალაგებული. Წინაც სტრაფი ფეხბურთელები ყავდათ, რასაც ჩვენ ვერაფერი დაუპირისპირეთ დაცვაში. Ну, განსაკუთრებით მინდა, რომ დაცვის ხაზი იმ შეცდომებმა პრინციპში გადაგვტეხა კიდევაც. დღეს მიხელ მესხის სათადარიგო სტადიონზე ალბანეთისა და ავსტრიის ნაკრებების შეხვედრაც გაიმართა, რომელიც ავსტრიელების გამარჯვებით 2-1 დასრულდა. 2016 წლის ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის შემდეგ მატჩი საქართველოს 19 წლამდელთა ნაკრები ალბანეთის ნაკრებს დაუპირისპირდება.